Pirveller kşeminda mi vesalmo ojaheps sam çeni dahupulit mirebis ojaheps da gaviziarot çeni viziarep çen uharebas romelic didi aris ta esari saramkholot çeni uhareba esari skvernis uhareba ძალიან სიმდიდე, ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა რა თქმა უნდა. აუცილებლად უშუალოდ უსაფრთხოა და პოლიტიკა მუშაობა არ მართულა რა თქმა უნდა. ყველა ჩვენ მეცები ვართ და მოუწოდებდა და პარტია უნდა შეხამოს. ისეული მოქალაქეები, ადამიანები, რომლებიც უბრალოდ მინდა მივესალმო შინაგან საქმეთა მინისტრს, ჯანდაცვის მინისტრს, პატივცემულ საზოგადოებას. ჩვენ ვართ აქ შეკრებილი იმისათვის, რომ პატივი მივაგოთ ამ გმირებს, რომაც თავდადება ამას ქვია, როცა ბოლომდე შენ თავს გასწირავ იმისთვის, რომ სხვა გადაარჩინო. და ეს არის ალბათ უმაღლესი ღირსება ადამიანის, როცა შეგიძლია თავი გასწიროს ხისი სიცოცხლისთვის. და ეს არასოდეს არ უნდა დავივიწყოთ. მოგესალმებით, ხალხო ბატონო პრეზიდენტო, ბატონო მინისტრო, განსაკუთრებით მინდა მივესალმო უდაურთან სამშობლო ოპერაციის დროს დაღუპული ჩვენი გმირების ოჯახის წევრებს და კიდევ ერთხელ გამოთქვა ჩემი დიდი გულისტკივილი. ამ ოპერაციის დროს 8 ადამიანი დაიღუპა, 4 ფრინავი, 2 მაშველი, ორი ექიმი, რომლებიც ცდილობდნენ სხვის სიცოცხლის გადარჩენას, ნამდვილად ერთ-ერთი მორიგი ღონისძიება იყო, ოპერაცია იყო სამაშველო, თუმცა სამწუხაროდ დიდი უბედურებით დამთავრდა. ჩვენ დაგვაგეთ ჩვენი გმირები, პროფესიონალები, ჩვენ ყოველთვის სულ ვიძახი და მინდა კიდევ გავიმეორო, რომ ყოველთვის ვიქნები თქვენ გვერდით, თუ რამე შეიძლება ცოტათი მაინც შეგიმსუბუქოთ ის დიდი ტკივილი, დღევანდელი ღონისძიებაც ზუსტად ამის გამოძახილია და მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ, ქალ ბატონო პრეზიდენტო. ეს არის დიდი დაფასება ყველასთვის, თლიანად შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის და მინდა მადლობა მოგახსენოთ ყველა სახელით. ასევე მინდა მადლობა უთხრა გადაუხადო ბატონ პრემიერ-მინისტრს გვერდში დგომისთვის, იმ დაფასებისთვის. ასევე მინდა უღრმესი მადლობა უთხრა ჩვენს პატრიარქს უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს გვერდში დგომისთვის, იმ ტკივილის გაზიარებისთვის. მეუფეებს, მეუფეშიოს, სულეთ საპატრიარქოს. ძალიან მძიმე და ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა, რა თქმა უნდა. რაც შეეხება საქმიანობას ფრინავის, მაშველის, პესტანიშვილების, რაზმის წევრის, ეს ყოველთვის არის რაღაც საფრთხესთან, რაღაც პროცენტულად დამოკიდებული. ეს კარგად იციან ფრინავებმა ჩემზე უკეთესად, მაშველებზე ჩემზე უკეთესად. ჩვენ ხედავთ რაღაც კადრებს, ძალიან მძიმე კადრებია, ხო, რასაც აკეთებენ და სადაც მუშაობენ. პილოტებიც, მაშველებიც, უფრო მძიმეებიც მინახია ჩემი თვალითაც და რაც არ გვინახე კიდევ, თითქმის ყოველდღიურად ეს რისკის ფაქტორი არსებობს ყოველთვის. პილოტები 4-ვე, მაგრამ ზაზა ძალიან კარგად ვიცნობდი, 97 წელი იყო, ანუ 98 წელო გავიცანე ზაზა, მაშინ მე სპეცდანიშნულებს ზარში მსახურობდი და ოპერაციაზე მათ დავყავდით ხოლმე. მაშინ გავიცანე, შემდეგ ლევანის, დიმაც. ანდრო იყო ყველაზე პატარა ახალი ფრინავი, ესე ვთქვა, და ერთ-ერთი წარმატებული და მაგარი ფრინავი იყო. ჩვენის გმირები დაუკარგეთ, გამოცდილი პროფესიონალები. ასევე მინდა მაშველებს ვეთქვა ორი სიტყვა, ყველას გახსოვთ. ბათუმში, როდესაც კორპუსი ჩამოინგრა და მოყვნენ ადამიანები შიგნით. იქ ბავშვებიც იყვნენ შიგნით, მოყოლილები, პროსებიც. და მახსოვს თემურის ამდენჯერ მეუსაყვედურიანი, იმიტომ რომ გითხეს ექსპერტებმა, რომ შეიძლება მეორე კორპუსის ფლიგერის ჩამონგრეულიყო და მაშველები მოყოლიყვნენ ქვეშ. თემური აგერ არის ამდენჯერ მეუთხარი ბატონ თემურს, უმეტეს გამოიყვანე, ბოლოს ცოტა ეჩხუბე კიდევას, თუმცა დაუძახა ესეც ეუბნეოდა, თუმცა არ უჯერებდნენ ისინი, ჩამოვიდნენ მერე მაშველები. კახაც და გიორგიც იქ იყვნენ, მაშინ მახსოვს.
და ესეც სიტყვები მითხეს ბატონო მინისტრო, შეიძლება ცოცხალია კიდევ და იქნება უშველოთო, ვიცითო, შეიძლება ჩამოინგრეს და მოყვე ქვეშო. ეს იყო მათი სიტყვები და მე მართლა ვერაფერი აღარ ვუთხარი, მიტრიალიდან გააგრძელეს მუშაობა. სამწუხაროდ ესეც სამსახურია, ესეთი სამუშაო წევიან თითქმის ყოველდღიურად, რასაც ხშირად ვერ ხედავთ ჩვენ, ვერ ვიგებთ, იგივე ავიაცია ურთულეს პირობებში. Ну გადაარჩინოს ის ტურისტი იქნება, მთაცრელი იქნება თუ ვინც იქნება, უწევთ ხანდახან გარისკვას. უცებ კიდევ ხას უსვავ. სამსახური ჩვენც ეს არის. მადლობა მინდა გითხრათ ყველას, თქვენ პირველ რიგში ოჯახის წევრებს. Და მოთხრა ბიჭებს ყველას, მაშველებს, ფრინავებს, პრეზიდენტურების რაზმის წარმომადგენლებს, რასაც სინაკეთები, რაც არჩანს, ხშირად არჩანს. ესენი ნამდვილად გმირები არიან. იგივე ხანძრები რომ ავიღოთ, რაც თქვენს ახსენეთ, ბატონო პრეზიდენტო. ამერიკას უყურე იგივე ავიაციას რაც გააკეთა მაშველებს, აქ იყო ჩართული თავდაცვის სამინისტროს ძალების. სასწაულს აკეთებდნენ ალბათ დღე და ღამე 24 საათი, სანამ შესაძლებელი იყო ფრენა, ვერცხლები არ გაჩერებულა. მეხანძრე მაშველები რომ შედიოდნენ ხანძარში, არ გამოდიოდნენ თითქმის 2 დღე, 3 დღე იყვნენ შიგნით შესულები და ნამდვილად გმირები ხართ ყველა და მადლობა მინდა გითხრათ ყველას. ვერთი გფარავდეს ყველას. ქალბატონო პრეზიდენტო, ბატონო მინისტრო, დამსწრე საზოგადოება, პირველ რიგში მინდა კიდევ ერთხელ ღმარწუხარება გამოხატო გუდაურში მოხდარი ტრაგედიის გამო. ჩვენმა ქვეყანამ ექიმების, ფრინავების და მაშველების სახით დაკარგა ღირსეული მოქალაქეები, ადამიანები, რომლებიც პირნათლად ასრულებდნენ თავიანთ მოვალეობას და ტრაგიკულად დაიღუპნენ. განუზომელია ეს დანაკლისი როგორც თქვენთვის, მათი ოჯახებისთვის, ასევე მთელი ქვეყნისათვის. სამაშველო ოპერაციისას დაღუპულმა ადამიანებმა ჩვენი დროის გმირობის ახალი ისტორია დაწერეს და სიცოცხლის ბოლომდე ისინი ღირსეულად ემსახურნენ ჩვენ ქვეყანას. ეს ადამიანები ჩვენი თანამედროვეობის გმირები არიან. სიმამაცისა და პროფესიული თავდადების შესახებ მათ უამრავი ისტორია უკავშირდებათ. ეს უანგარო თავდადება ჩვენთვის და მომავალი თაობისთვის სამაგალითოა, რაც კიდევ უფრო აძლიერებს ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისადმი რწმენას. ფასი, რომელიც მათ გაიღეს, ძალიან დიდია და მოურთხილდეთ და პატივი უნდა ვცეთ მათ ხსოვნას. გულითადად მივესალმები საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებას პროფესიული მოვალეობის შესრულებისას გამოვლენილი უმაღლესი სამოქალაქო პასუხისგებლობის, სამაგალითო და თავგანწირული ქმედებისთვის, მედლით სამოქალაქო თავდადებისთვის დააჯილდოვოს გუდაურში ამ სამაშველო ოპერაციისას დაღუპული გმირები. მინდა კიდევ ერთხელ ქედი მოვიხარო დაღუპულთა ხსოვნის წინაშე და მადლობა გადაუხადო მათ ოჯახებს მათი აღზრდისათვის.